გამარჯობათ მეგობრებო. დღეს გავაკეთებთ საშობაო ღვეზელს. ავიღოთ ესეთი სახის გოგრა. ჩვენ დაგჭირდება 500-600 გრამი. უნდა მოვაცალოთ კანი და შემდეგ დაჭრეთ პატარა კუბებად. მაქ უკვე მომზადებული მაქვს კანგაცლილი გოგრა. იმერეთში ყვახს ეძახიან, ჩვენ ქართში ვეძახით გოგრას. დავჭრით პატარა კუბებად. დავჭერით გოგრა კუბებად ბოლომდე. ეგ სულ არის 600 გრამი. ჩავყაროთ თასში. დაჭრილი გოგრა. დაჭრილ გოგრას დავაყაროთ შაქარი 100 გრამი. თაფლი 2 სადილის კოვზი. ორი სუფრის კოვზი. დავაყაროთ ლიმონის ცედრა, ფორთოხლის ცედრა. ლიმონის წვენი. მე დიდი ლიმონი მქონდა და ნახევარი ლიმონის წვენი გამოვიყენე. თუ პატარა შეგიძლიათ მთლიანი დააწოროთ. ერთი ფორთოხლის წვენი. დავაყაროთ ერთი სუფრის კოვზი დაბქვილი დარეჩინი. ვანილი. მაქვს აქ გარეცხილი და გასუფთავებული ქიშმიში. დავტო 100 გრამი ქიშმიში. დავტოვოთ, ამოურიოთ და გავაჩეროთ სადღაც დაახლოებით 9:30 საათი. ამასობაში დადნება შაქარი და გოგრაც წვენს გამოუშვებს. გავაჩერებთ 9:30, პერიოდულად ამოურებთ. მაშ ასე გავიდა უკვე 20 წუთი. ჩემ ამ შემთხვევაში აღარ დაჭერდა 9:30, დადნა შაქარი თაფლიც და გოგრამაც გამოუშვა წვენი. ესეთ გამოიყურება ჩვენი უგემრიელოსობა, ისეთი არომატი დგას კუხნაში. ვეღარ ვიცდი რა გამოცხეს. ძალიან გემრიელია. სუნი ყოველ შემთხვევაში ძალიან არომატულია. მაშასე უმატებთ. საერთოდ უნდა გამაფხიერებელი, მაგრამ მე არ მქონდა დღეს სახში და ამბავკეთებ სოდას. ერთი გამაფხიერებელს უკეთებ ხოლმე ორ ჩაის კოვს. მე უკეთებ ახლა ერთ ჩაის კოვს სოდას. ძმარს არ უშვები, იმიტომ რომ ლიმონის წვენი უქენი. დავაყრიბ ქვილში, ქვილი არის 200 გრამი. ჯერ უკვე ცოტა წიკვი მარილი. ცხიმი არ გჭირდება, არანაირ ცხიმს არ უკეთებ, არც კარაქს, არც ზეთს. ცხიმი არ ჭირდება. ეს იყო 200 გრამი ფქვილი. თუ ძალიან ბევრ წვენს, ან ფორთოხალია დიდი, ან ლიმონი, ან ხო შეიძლება ბევრი წვენი გამოიღოს გოგრამ, შეგიძლიათ ფქვილი ცოტა დაამატოთ მეტი. ძალიან არ გაასქელოთ. ნახოთ ახლა როგორ გამოვა, შეიძლება ჩემთანაც დაჭირდეს ფქვილის დამატება. ჯერ არ ვიცით.
არა, არ ჭირდება. ჩემთან არ ჭირდება ფილის დამატება. 200 გრამი ფილი იყო. მე ვიღეთ ესეთი მასა. გადავიტანოთ ახლა ცხიმწასმულ ფორმაში. ჩემი საცხობი ფორმის ზომები ასეთი არის. 30 სანტიმეტრი არის სიგრძე და სიმაღლე არის 6 სანტიმეტრი. ეს ჩაულებრივი კექსის ფორმა. ამ ფორმაში მე ადრე პურიც გამომიცხვია. თქვენ როგორი ფორმაც გაქვთ, ისეთი გამოიყენეთ. და შედგავ წინასწარ გახურებულ ღუმელში. შედგავთ ღუმელში, ვაცხობთ 180 გრადუსზე 40-60 წუთის განმავლობაში. ჯერ გამოვაცხობთ ქვედა წვაზე, შემდეგ სადღაც დაახლოებით 20 წუთი. შემდეგ გადავთავთ ზედა ქვედა წვა კონვექციით. აი გავიდა უკვე 60 წუთი და გამოცხა ჩვენი საშობაო გოგრის ღვეზელი. დავაცადოთ ახლა ცოტა ხანი რომ გაგრილდეს და მერე დავჭრათ. ფორმა დაველოდოთ გაციებას, ჯერ კიდევ ცოტა თბილია და დაბი შემდეგ დავჭრათ. ჩვენი გემრიელობა უკვენსაც არის. მოვაყაროთ შაქრის პუდრა. დაჭრეთ ჩვენი კექსი და ნახოთ რა გამოვიდა. მაღაზი კექსი. ჩანს. კარგად გამომშრალია, ნოტიოც არის. ეხლა გავიკოთ გემო. ძალიან გემრიელია, ძალიან. ყველას გირჩევთ მოამზადოთ საშობაო საახალწოდ გოგრის ღვეზელი. გაგვიწერეთ ლაიქები, გამოიწერეთ ჩვენი არხი. რამდენს კილოცავთ ყველას? კარგად.